მისი ფიქრები და გრძნობები თქვენს მიმართ. თუ ახლა ერთად არ ხართ, ეს ადამიანი თავს გრძნობს ძალიან ცუდად, უთქვენოდ. მისთვის თქვენ ხართ სიხარული, მზის სხივი და აი ამ მზის სხივის გარეშე უკვე, თავისი მზის გარეშე თავს უკვე ძალიან ცუდად გრძნობს, აკლია ის სითბო, ის სიხარული, რასაც თქვენგან იღებდა. ახსოვხართ, იხსენებთ თქვენთან ერთად გატარებულ დროს, ძალიან ენატრებით და ძალიან უნდა ისევ თქვენთან ყოფნა, ურესურსობა სჭირს თქვენს გარეშე, ძალიან დიდი გრძნობა აქვს თქვენს მიმართ და უნდა რომ აი ამ მძიმე ემოციური მდგომარეობიდან გამოვიდეს, იმოქმედოს და წავიდეს ისევ თქვენთან ერთად, იყოს ისევ ბედნიერი, მომავლისკენ წავიდეს ბედნიერი გზით თქვენთან ერთად. ძალიან აკლი ხართ, უთქვენოდ თავს ეს ადამიანი გრძნობს ძალიან ცუდად, უდიდესი გრძნობა აქვს თქვენს მიმართ და ფიქრობს.